და დაგანებებს თავს. კი ბატონო. ესე იგი, მყავს ერევანში ძმაკაცი, ძალიან მაგარი, კაი სომეხი ბიჭია, მაგარი ჩვენი ჯიგარი არის. აქ დაბადებული გაზრდილია და მერე გადავიდა იქეთ ცხოვრობს რაღაცა იქეთ-აქეთ და მეგობრობთ რა და დილიჟანში დამპატიჟა რა. ჩავედით და საოცარი იქ სევანზე თევზი ისინი ესენი ყველაფერი სასწაული რა, მაგარი მასპინძლობა იციან და დავჯექი ეხა რა, ერთი ქართველი ვარ და ჩვენი სომეხი ძმები არიან 25 კაცი რა, ხო და ეხლა იმგენმა არ იციან რომ მე გიტარაზე უკრავ და რაღაცა მღერი და რაღაცა ისეთი მომენტია და წავიდა ქეიფი რაღაცეები და ამან უთხრა რომ გიტარას მოვატანინებო, ამათმა არ იციანო და ერთი ჩაატარეო შენ რო იციო ისე მეთქი გაზია ლაპარაკი მეთქი თან ნაყლაპში ვარ და მოიტანეს გიტარა და ქართული, ინგლისური ყველაფერი ვიმღერე აბსოლუტურად რაც იქეთ სომხური რაღაცეები გავაკეთე და გაგიჟდნენ ესენი და ერთი ტიპი დგება და მეუბნება და მოდის და შენ ისე მაგრად მღერიო, ვიღაცა წინაპრებში სომეხი აუცილებლად გეყოლება. გრიჯავენ რა. აი იქაური გრიჯავენ რა, მაგრები არიან.